საკადრო ცვლილებები ბორჯომში მუნიციპალიტეტის დამდებლის მოვალეობის შემსრულებლის დავით კამკამიძის მოადგილედ კოალიცია ქართული ოცნების შტაბის წევრები გია ხომერიკი და ივანე კოჟორაძე დაინიშნენ. ქალაქის რწმუნებულებად კი გიორგი ხაჩიძე კულტურისა და სპორტის სამსახურს ირაკლი კვირკველია უხელმძღვანელებს. მშენებლობის დარგში დამდებლის მოადგილის გია ხომერიკის თქმით, მიმდინარე წელს პრიორიტეტი დაზიანებული მაღალსართულიანი სახლების კეთილმოწყობას მიენიჭება. არ ვიცი. ხაჩიძეა? და მერე გავაკეთებ კიდევ. ჯერობით წელს ალბათ რაც აი თანხები გაქვს ეს დარჩენილი. ცოტა საშუალება გვაქვს იმისა, რომ ყველაზე ვთქვათ უფრო კატასტროფულ მდგომარეობაში არის ზოგიერთი საცხოვრებელი სახლები, სადაც წყალი ჩადის, ზამთარს ძალიან ძნელად გაუძლებსა და ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობაში რაც იქნება, რაზეც გვეყოფა ეს სახსრები, გავაკეთებთ იმას. საკადრო ცვლილებები ამ წუთას არ განიხილება ჩვენი პრიორიტეტი იქნება პირველ რიგში პროფესიონალიზმი და ის ადამიანები, ვინც თავის პროფესიონალიზმს გამოაჩენენ ღიად, რაც შეიძლება ხარისხიანად, ის ადამიანები თავისთავად იმუშავებენ, ჩვენ მზადთა ვართ მათთან თანამშრომლობის, რათა ბორჯომში კულტურული და სპორტული ღონისძიებების წინსვლა იყოს ერთობლივი მოქმედებების გამო ერთად.